არშემიძლია არ გამოეხმიანო გუშინდელ ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი კანდელაკის მოქმედებას. ჩემი შტაბერტილება მინდა გამოვხატო. ფიქრობ, რომ მძიმე არ მინდა იყოს ჩემი მხრიდან დამოკიდებულება სწორედ იმისადმი, როგორც იგი იქცეოდა, როგორც იგი მოქმედებდა. ამიტომ დიდი პოეტის გალაქტიონის სიტყვებით შემიძლია უთხრა: გაღატაკებულ პროზას თუ გამოვაკლებ თოზას და მიუმატებთ უწუნს, მივიღებთ გიორგი კანდელაკის გუშინდელ მოქმედებას აქ სამარცხვინოს. მადლობთ. ბატონ ლევან გობერიძეს ხო?